10 დეკემბერი ადამიანის უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეა. ამ თარიღთან დაკავშირებით ასოციაცია დეამ შეზღუდულობის საკითხზე კინოჩვენება გამართა. კინოჩვენების მიზანია შეზღუდული, შესაძლებლობის, მქონე, პირებზე, საზოგადოების, სტერეოტიპული, ხედვებისა და დამოკიდებულებების, თვითდამოკიდებულებების, დაძლევა და სამოქალაქო საზოგადოების, ყურადღების, მიპყრობა, შეზღუდული, შესაძლებლობის, მქონე, პირთა, უფლებების, პატივისცემისა და დაცვის მხარდაჭერისკენ. დღეს არის ადამიანის უფლებების დაცვის საერთაშორისო დღე და ამ დღესთან დაკავშირებით ასოციაცია დეამ მართავს ფილმჩვენებას, რომელსაც ქვია სიმულანტი. ფილმი იმართება ასოციაცია დეას ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში, რომელსაც ქვია ჩვენ ვირჩევ და რომელსაც ასოციაცია დეა ახორციელებს საარჩევნო სისტემების განვითარების, რეფორმებისა და სწავლების ცენტრის მხარდაჭერით. ჩვენ ფილმჩვენებით კიდევ ერთხელ მოუწოდებს საზოგადოებას გადააფასონ თავიან ფილმის დგომები და გათავისუფლონ სტერეოტიპებისგან, რომელიც დღეს არსებობს შეზღუდულობის მდგომარეობაზე. კინოჩვენება, სკოლის მოსწავლეები, საზოგადოების წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები, შეზღუდული, შესაძლებლობის მქონე პირები და მათი ოჯახის წევრები ესწრებოდნენ.